აი ესეთი ლექსუსი მითხარით ეხლა ვის გაინტერესებთ. ნახეთ, ეს მეორადია ეხლა, ნახეთ ეს ლექსუსი. ნახეთ. აი ესეთი. აქედან იტენება ელექტროა სრულიად, ამას 100,000 გარბენი აქვს მე მგონი. შეხედეთ. 520 კილომეტრი 4-4-ზე ვერსიაც არის სხვათა შორის 520 კილომეტრიანი. ნახეთ. ესეთები თუ დაგაინტერესებთ, უფრო დაბალი გარბენითაც არის. ფასები სავარაუდოდ, მე ვარაუდობ, მამის ფასები თბილისამდე იქნება პლუს მინუს 30,000 დოლარი, სადღაც. შეიძლება უფრო დაბალი ფასიც იყოს, შეიძლება უფრო მაღალი. ეხლა ამჟამად ეს სადღაცა მე ვარაუდობ, რომ 28 დაждდება 100,000 გარბენი აქვს. თუ დაგაინტერესებთ ესეთი ავტომობილები, კი ბატონო, Lexus RZ, Lexus-ი, მე მგონი ძალიან მშვენივრად გამოიყურება, შეხედეთ. მშვენიერია. ამიტომ თუ დაგაინტერესებთ, დამიკავშირდით. იმერი მოტორს. Lexus.